საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. ხოდა ჩემს მაღაზ 8 მაისს მოუნდება დალეო და დაურეკავს მინისტრებს და ეუბნება მოდით ხალხო დღეს ვიქეიფოთო. მინისტრები კიდე პასუხობენ მოიცა მიშა ხვალ 9 მაისია და მარემ ფაშიზმზე გამარჯვება აღნიშნოთ და ვიქეიფოთო და მაღალი კიდე პასუხობს ამოდით კაცო ამოდით და რუსთავიერს ვათქმები და თვითონ 8-ში მოვიგეთო. ჩემი მაღალი 9 მაისს ეუბნება გრიგოლ ვაშაძეს. მიდი რა გრიგოლ საფრანგეთს და ინგლისს როყიო სიტყვით აგინეო. Ვაშაძე კიდე ეკითხება რატომო და მაღალი პასუხობს დღეს ვეტერანებს უნდა შევხვდე და სიცხულით ეხა როგორ უთხრა გერმანელების გამო რომ ვერ შევდივართ ნატოშიო. საღამოში დაბისათ ხოლმე სტელეკუთებშია ყოველდღიური განაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან და მე განაცემის სამყარო ვასიკო ოდიშვილი გაახლავა. გასულ პარასკევს საქართველოს გიორგობასთან ერთად ქართული პოლიციის დღეს დიდებული ღონისძიებით აღნიშნა. შესაბამისად, ღონისძიების მონაწილეებს ჩემმა მაღალმაც მიმართა სიტყვით და ხალხს გვანცნო თუ რაოდენ კარგია ქართული პოლიცია. მე არ დამავიწყდება ისიც, რომ როდესაც თბილისიც იბომბებოდა მათ შორის. ბევრი თქვენგანი დადიოდა სახლებში გაღიმებული სახით და ხალხთან მიქონდა ჯარიმები, რომელთაც ისინი სიამოვნებით იხდიდნენ, იმიტომ რომ ეს იყო ჩვენი გზავნილი. ქართული სახელმწიფო არსებობს, ქართული სახელმწიფო იცის რას აკეთებს და მე მახსოვს. ერთად ჩემ ნაცნობთან მისული ასეთი პოლიცია, რომელიც გაუღიმა და უთხრა: მოვედი ჯარიმის გამოსაწერად, მოსატანად, მაგრამ სინამდვილეში მოვედი იმისათვის, რომ გითხრათ. ყველაფერი კარგად იქნება, ქართული სახელმწიფო გადარჩება. აჰა, აი თურმე რატომ მოდიოდნენ პოლიციელები ომის დროს ჩვენთან. თურმე მათი მიზანი არ ყოფილა ის, რომ ჯარიმები მოეტანათ. უბრალოდ მოდიოდნენ, გვამშვიდებდნენ, გვიყვებოდნენ და გვეუბნებოდნენ, რომ აი ამ ჯარიმის ქვით არს თუ გამომართმევ, სასიხარულო ინფორმაციას გეტყვიო. ჩვენს ვართმევდით ამ ფურცელს და პოლიციელებს გვეუბნებოდნენ, რომ ომს ჩვენ ვიგებთ და რომ სულ მალე როკის გვირაბის იქით გადავდევნით მტერს. სიხარულით გვამცნობდნენ იმასაც, რომ ამიერიდან შეგვიძლია წყლის ეკონომიაზე აღარ ვიფიქროთ, ვინაიდან ჩვენმა მოკავშირეებმა უკვე მოგვაწოდეს დიდი რაოდენობით ჰუმანიტარული წყალიო და სადარდებელიც აღარაფერი გვაქვს. პირადად ჩემთან ჯარიმის გადმოსაცემად, როდესაც საპატრულო პოლიციის თანამშრომელი მოვიდა, ღიმილით მომცა ჯარიმა და დაზინა. წითელი ხიდი არ არსებობს და ეგ ხიდი მამანის მიერ გამოგონილი მითია, თითქოს და ქართველი ჩინოვნიკები ომს შეუშინდნენ და უკვე წითელ ხიდს იყვნენ გაცდენილები. პოლიციელები ასევე ღიმილით აღნიშნავდნენ, რომ let's move away, სულაც არნიშნავს, აბა გავიქცეთ აქედან. პირიქით, სიტყვა სიტყვით გამიმართეს და მიმახვედრეს, რომ ამით ჩემს მაღალს შეტევაზე გადასვლა და ესე იგი მტრის სრული განადგურება უბრძანები. თუმცა მარტო პოლიცია როდი ცდილობდა ჩვენს გამხნევებას, ყველაზე კარგად ერის გამხნევა მაინც შენ დამოგივიდა ჩემო მაღალ. როცა ომის მეხუთე დღეს ყველა ჩვენთაგანი რუსთავაძე დაიბარე და შენს ხუთ კოლეგასთან ერთად გაგვახარე და გვამცნე ომის მოგება. მე ყოველთვის მჯეროდა შენი და ნათელი მომავლის. ხა. ცხედაში ბუდაბარის მშენებლობა დაიწყო. სტატიას ამ სახელწოდებით საინფორმაციო სააგენტო IPNG აღწერს. ფრიად მისასალმებელი წამოწყება. ასე ბატონო, ახლა თანამედროვე ტურიზმი ახალი ინოვაციური მიდგომების და ესე იგი სხვადასხვა მეთოდების დანერგვას გვარნახობს. დანარჩენ სოფლიოში ასე არ არის რა. აგერ იერუსალიმი დისკო კლუბებით იზიდავს ქალაქში ტურისტებს. ეგვიპტელები კიდევ პირამიდების გვერდით სტრიპტის ბარებს ხსნიან. ეხლა ესეც რომ არიყოს, თუ ცხეთაში ჩვენი უძველესი მართლმადიდებლური ტაძრების დასათვალიერებლად ჩავიყვანთ ხალხს, მაშინ ეხლა იმის აღიარებაც მოგვიწევს, რომ ჩემი მაღალის გაპრეზიდენტებამდეც მქონდა მაღალი დონის კულტურა. და აბა ახლა მაგის თქმა როგორ შეიძლება? მსგავსი გამონათქვამები ხომ უკვე გამოცხადა რუსთავი ორის მიერ მკრეხელობად. იმედმა კიდევ ეს გამოაცხადა ერეტიკულ გამოთქმებად. მაგრამ შენებლობა მარტო არ არის საკმარისი. რაღაც ისტორიული დასაბუთებაც საოცრებლად უნდა მოუძებნოთ ეხლა ამ ფაქტს. აი მაგალითად ავდგეთ და გამოამჟღავნოთ ეხლა ნამდვილი მიზეზი, რის გამოც ვახტან გორგასალმა მცხეთიდან თბილისში გადმოიტანა დედაქალაქი. ხო, უნდა გამოამჟღავნოთ ეხლა ეს ამბავი. რომ დემდე უნდა ვატყუოთ ეხლა ჩვენი შვილები კაც.
ვაღიაროთ, უნდა ვაღიაროთ, რომ ვახტანგსაც სურდა მცხეთაში ბუდაბარის გახსნა, მაგრამ იმ დროინდელი მცხეთელი გრეჩიხები, უფლისიხელი ნათელაშვილები და უკვე ეროვნულ ფორუმელი გუბას სანიკიძეები მკაცრად ეწინააღმდეგებოდნენ მსგავს მშენებლობას. მარტო კონსტრუქციულ გურამ ჩახვაძეებს ჰქონდათ ნეიტრალური პოზიცია და გრეჩიხებსაც და ვახტანგებსაც, ესე იგი, ასკილივით თავს უქნევდა ყველა შემოთავაზებაზე. ხო და ვახტანგიც ადგა და თბილისში გადმოიტანა დედაქალაქი. და აი აქ დაიწყო ბუდების მოშენება. ქართული ბუდიზმის უძველესი აკვანი მცხეთაკი ბუდების გარეშე დარჩა. ხო და ხვალიდან აუცილებლად გამოსწორდება ეს უსამართლობა. ხვალვე ლონგინოს სააკაშვილი, ელიოს ბაქრაძე და სიდონია ქობალია ბუდას კვარცს ჩამოიტანენ. სიდონია გულში ჩაიკრავს ბუდას კვარცს და ტირილით იტყვის: „აბი თუნა მოვიზიდო ტურისტები.“ მერე სიდონია გადადგება, მაგრამ კვერცხს ხელს მაინც არ გაუშვებს. ცოტა ხანში კი მის ნამინისტრალ კაბინეტზე შუა აზიური პალმის რტო ამოვა და სწორედ მასზე დაშენდება ახალი ბუდაბარიც. ქართველო ერო ბრძოლაში გაუტეხელო და დაუღალავო ერო. გილოცავ ფაშიზმზე გამარჯვებას და განსაკუთრებით ქართველ ვეტერანებს გეფერებით, გეხუტებით და ქეთს ვიხრით თქვენი ვაჟკაცობის წინაშე. მაგრამ მოიცა, მგონი დამაგვიანდა. მგონი ვერ ავუწყე ჩემს რეფორმატორ მთავრობას ფეხი და მილოცვა დამაგვიანდა. თურმე გუში რვაში უნდა მომელოცა. აუ რამაისი ობიექტურად არის ფაშიზმზე გამარჯვების დღე. 9 მაისი უფრო საბჭოთა თარიღია, რომელიც დაკავშირებული იყო უკვე აღმოსავლეთ ევროპის რუსეთის მიერ დაპყრობასთან. ნიკოლაძემ დღეს განმარტება გააკეთა ასევე გრიგოლ ვაშაძის ინიციატივასთან დაკავშირებით. საგარეო საქმეთა მინისტრი წინადადებით გამოვიდა, რომ ფაშიზმზე გამარჯვების დღე 8 მაისი გახდეს. რადგან ისტორიულად 8 მაისი არის როგორც ასეთი კაპიტულაციის დღე მიჩნეული და ისტორიული თარიღი არის სწორედ 8 მაისი, როგორც ფაშიზმზე გამარჯვების დღე, სწორედ ამას ეფუძნება ალბათ გრიგოლ ვაშაძის ეს ინიციატივა. აჰა, აი თურმე რა შეყოფილა საქმე. 8-ში გაგვიმარჯვია და 9-ში გვაიძულებდნენ თურმე ზეიმს, ხო? ო, ასე იქნებოდა ნამდვილად ახლა რა. უეჭველად ასე იქნებოდა. ჩვენი ქართველი მელიტონ კანტარია 8-შივე იდგა რაისტაგის სახურავზე და რუს ეგოროვს ელოდა დროშის დასამაგრებლად. ის ეგოროვი კიდე ზლაზნვით მოდიოდა, აღმოსავლეთ ევროპელებს ავიწროვებდა, სვამდა, კორუფციაში ეფლობოდა და ბოლო სათულზე თურმე საერთოდ ჩამოიშლებოდა. ისევ ქართველებისგან რომ არ მიიღო რეფორმატორული რჩევები, ხო? ეს ისე, ხო, ხელისუფლება რადგან ყავს თავისუფლად, შეგვიძლია გამარჯვების თარიღი უფრო ადრე აღნიშნოთ. აი რატომ 8-ში ხო? 7-ში იყოს. არა, მაშინ რაღაც 7-ში, ბარემ 6-ში. ანუ საერთოდ რაღაც გვინდა ხა ასეთი დაწვილმანება. აუდგე და ვაღიაროთ, რომ ჩვენ ეგომი საერთოდ ომის დაწყებამდე ჰქონდა მოგებული, ხო? რადგან ომის ნებისმიერი შედეგი დასრულების შემთხვევაში ჩვენ მაინც ისევ საქართველოს ავაშენებდით, როგორცაც ახლა ვაშენებთ, ხო? ხო რა, აბა დაფიქრდით ახლა ხალხო, ვითომ რა გერმანელებს ესე იგი რომ მოეგოთ რა, ჩვენი 21 საუკუნოვანი ყოფა რამენაირად გასხვავებული იქნებოდა ჩვენი დღევანდელი ყოფისგან? რა? ე გერმანელები რა ხე, ებრაელების დაჭერას აუკრძალავდნენ ჩვენს მთავრობას თუ მცხეთაში ბუდაბარის მშენებლობას? თუ მაინც დამეცა ხე რუსეთის გინება გაანაწყენებდა ძალიან. პირიქით, მგონი ფრიად მოვეწოდებოდით კიდეც, კი. ჩამოვიდოდნენ ჩვენთან იოსებ გებელსის ტელევიზიის თანამშრომლები და რუსთავი ორში გაივლიდნენ პრაქტიკებს პროფესიული უნარების ასამაღლებლად. ეგერ და გერმანელები იმითაც იქნებოდნენ ბედნიერები, რომ ქართველები შრომას შეუმსუბუქებდით და ერთი ქვეყნით ნაკლები, ესე იგი, მოუწევდათ ერთ ქვეყნაზე ნაკლებში მოუწევდათ იმ ჰიბრიდული სიმინდის დათესვა. ხო. ხო და გაუმარჯოს ფაშიზმზე გამარჯვების მისტიურ და მოძრავ თარიღს. გაუმარჯოს გამარჯვებას ძირს აღმოსავლეთ ევროპის დამამონებელი 9 მაისი. პარასკევს ჩემი მაღალი ბათუმის ახლად გახსნილ დელფინარიუმს ეწვია. დელფინებს მოეფერა, მოესიყვარულა და რამოდენიმე სასარგებლო რჩევაც მოგცა დელფინთა მოვლა მოსიყვარულების შესახებ. უკვე დასრულებულ ობიექტთა სიაშია დელფინარიუმი. 20 წლიანი პაუზის შემდეგ დღეს ბათუმში ისევ შედგა დელფინების შოუ. ამას ხვია რომ ამ დღეს ველოდი მოესწრ ვიცინი აღარფინებია. ნახარ გვეკეს ამ დელფინარების ხელახა გახსნა. ყველაფერი არ შეიძლება მოკიდებული. არა, იმ პიტვალები აქვს გვერდებზე და მე აჰა, ჩემო ბატონო, ამ დღესაც მოესწრო და დაესწრო ხა და აწილა გაატირებს. არა, ისე რა კარგი ვქენით ეს ნორჩი ყმაწვილი რომ ავირჩიეთ პრეზიდენტ. აბა ხა ვიღაცა ბებრუხანა ნამდვილი ლიბერალ დემოკრატი რომ აგვერჩიე ხა, ხო? დავიღუპებოდით საერთოდ.
ის სანამ დემოკრატიას არ დაამყარებდა, სანამ დაკარგულ ტერიტორიებს არ დაგვიბრუნებდა და სანამ თავის დამშეულ ერს არ დაანაკლებდა და ფეხზე არ დააყენებდა, არც გაიღიმებდა, არც გაიცინებდა, სასტუმარზე ერთხელაც არ დაიძინებდა და საერთოდ საქართველოს სიყვარულში დაიღლებოდა. Ამას კიდე მიდი, ანაღვლე. Delfinarius gausni itsinis, Ebrail Mickey Mouse-ებს დაიჭერ ბჟირდება სიყარულისგან. Ხო, ისა პარლამენტის თავისი გემოვნებით მოაწყო და ისე გააკეთა, რომ ესე სიცილის ოთახი გეგონება. ერთ-ერთი ისა გარდატეხის ასაკში მოეწყინა ცოტათი, მაგრამ ეგეც არაფერი. ქსენიები ჩამოუყვანა და ესეც დაწნარდა და დამშვიდდა. დაიბრუნა ისა სიცოცხლის ხალისი და დელფინებს გადაეხვია. Delfinებთან ღლაბუც-ღლაბუცში კი, ესე იგი, თავისი ბავშვური ბუნებიდან ისიც წამოწდა, როგორ უნდა გაარჩიო დელფინი და ქართველი კაცი. დიახ, ხო, მართალია ჩემი მაღალი. Delfini ქართველი კაცისგან განსხვავებით თვალებზე ხელის აფარებას ვერ იტანს და ბრაზდება. ქართველი კიდევ ითმეს. ხელი კი არა, თუ გინდა თვალებზე რუსთავი ორი გადააფარე და ყურები კიდევ რადიოიმედით ამოუკლისე. ოღონდ მაღალი ყავდეს, ლაკი და გახარებული და ყველაფერს აიტანს. ხო. Ახლა ბების ეთერში რეკლამის წინის მიღების დროა. რეკლამის წინი ჩვენს ეთერში. კალენდარში თავისუფალი დღე გაქვთ და არ იცით როგორ შეავსოთ? მაშინ საქართველოს ხელისუფლება შემოგთავაზებთ, რომ თავისუფალ დღეს აღნიშნოთ ფაშიზმზე გამარჯვების საერთაშორისო დღე. 8 მაისი. დაამარცხე ფაშიზმი უსაქმურობის ჟამს. მოწყენილი ხართ, არ იცით როგორ გახალისდეთ და ამასთანვე გულზე ჯავრად გაწევთ საგზაო წესების დარღვევისთვის მიღებული ჯარიმა? ამიერიდან თქვენ უკვე შეგიძლიათ ისარგებლოთ ქართული პოლიციის კიდევ ერთი სერვისით. აკრიფეთ 022. გამოიძახეთ პოლიციელი და იგი იზრუნებს თქვენთვის სახალისო განწყობის შექმნაზე. ქართული პოლიცია. თითო სინათლე ყველა გვირაბის ბოლოს. მაუდის კომბინატის თანამშრომლები გაიფიცნენ და სახელმწიფოს მთელი რიგი მოთხოვნები წაუყენეს. Მაუდის კომბინატის აქციონერების სახელმწიფოს დავალიანების დაფარვას თხოვენ მათ დღეს ამოთხოვნით საპროტესტო აქცია გამართეს. მოვითხოვთ ლაინერ ჰოლდინგი, რომელიც იურიდიული უფლება აღარ აქვს აქ საქმიანობის, ორ სამშაბათიდან დატოვოს ტერიტორია მთლიანად და მოვითხოვ ამას კატეგორიულად. სახელმწიფომ გამოგზავნოს ქონების მართვის დეპარტამენტიდან წარმომადგენელი და მაუდის აქციონერები შევლენ და მთლიანად აიღებენ ამ ტერიტორიას, გადაიბარებენ და თვითონ მიხედავენ. ხედავთ რა პინდაპირები არიან მაუდის ქარხნის მუშაკები და რა მსუყე მოთხოვნები წაუყენეს სახელმწიფოს. თანხების დაფარვაზე რომ ეხა აღარაფერი უთქვათ, ამ ხელა ქარხნის მათზე გადაცემასაც კი მოითხოვ. მე ეს ვერ ხვდები, რა ფიქრობს ეს ჩემი ხელისუფლება? ვერ ვიგებებ. აღარ არის ეხლა ამდენი ფიქრის დრო. მე ვურჩევ ხელისუფლებას, რომ ამ ხალხის მიმართაც იმავე სქემით იმოქმედოს, როგორიცაც უცხოელ ინვესტორებთან ხელმძღვანელობს. ხო, რა იყო რა? მე მომწონს ეგ სქემა? ხო. თან ასე შოს რომ აგზავნის ხოლმე წერილებს ნიკა გილაური ინვესტორების მოსაზიდად. არ ჯობს ეგ და აქვე მაუდის ქარხანაში მიწეროს მუშებს და დაპატიჟოს. ხო. თან მაუდის ქარხანაში ინვესტირების უფლების მისემასაც დაპირდეს ხო და როცა მაუდის ქარხნის თანამშრომლები პრემიერ-მინისტრთან მივლენ მოსალაპარაკებლად დააქვედროს სოსო დაგიჭერთ ოფურიძე და ყველა ერთიანად გაუშვას გლდანის ციხეში ინვესტიციების ჩასადება. ძვირფასო ინვესტორებო, დაუჯერეთ ჩემს ხელისუფლებას, თორემ ხომ ხედავთ, თავად ვერ ხვდებით, სად შეიძლება ინვესტიციების ჩადება. სასწაულია პირდაპირ. აგერ ისა ქართულმა პარტიამ დაიწყო რევოლუცია კახეთიდან, მაგრამ რევოლუცია გენერალური მდივნის გარეშე გაგიგია თქვენმე ეს? არა, მე საქამდე არ გამეგო, მაგრამ აჰა, ამასაც მოვესწარი. ქართული პარტია გენერალური მდივნის გარეშე შეუდგა ხელისუფლების დემონტაჟს. ქართული პარტიის წევრებს შორის დღეს არ გამოჩენილა პარტიის გენერალური მდივანი კოკა გუმცაძე. ის არც გამარჯვების პარკში ყოფილა და არც კახეთში მიმდინარე საპროტესტო აქციებში მონაწილეობს. თუმცა პრესაში გავრცელებულ ინფორმაციას ქართული პარტიიდან მისი გარიცხვის შესახებ თავად პარტიის წევრები არ ადასტურებენ. ბეჭდვითი მედია საშუალებების თანახმად გენერალური მდივანი პარტიიდან ირაკლი ოქროაშვილმა სოზარ სუბარის მოთხოვნით გარიცხა. არა, როდამდე უნდა გაგრძელდეს ახლა ეს უმსგავსობა? როდემდე უნდა კონდეს ეგ კოკა გუმცაძის რევოლუციონერობის და თბილისის დინამოს ჩემპიონთა ლიგაზე გასვლის იმედი? ხო, ვეღარ უნდა გავიგოთ, რომ ამერ ისა კაც ერთფეროვნება მალე ბეზრდება. ჯერ ალასანიასთან ერთად დემოკრატიული რევოლუციის მოხდენა დააპირა, მაგრამ მერე რომ გაიგო, რომ დემოკრატიული რევოლუცია მრავალწლიან მოთმინებას გულისხმობს და გადაიფიქრე, სადამაგე გამე მაგის ნერვებიო ასე უთქვას, ხო? მე იქიდან წამოვიდა და სექსუალური რევოლუციის მოხდენა განიზრახა. სწორედ სექსუალური რევოლუციის მოხდენის მიზნით გაულაწუნა ყვაში გიორგი კანდელაკს, მანდილოსანი ჟურნალისტის თვალწინ.
acauda cali da cati dreidan genderuli tanasorobis principit tanasori arian da chveni politikuri mozinagandegebi kalebis tvalcinats unda vsemot magra mere Usama Ben Ladenis garda romelmats tavisi tsoli parad gadaipara moglet Usamas garda rom arabin arauba mkhari magazat tsheli chaikne da kartuli revolutsiis mokhtena ganizra თუმცა მას მერე რაც უთხრეს რომ კახეთში რევოლუციურ სუფრაზე ხაშლამის პირველი ნაჭერის გადაღების უფლებას არ მისცემდე მაგაზეც ისა გული აიცრუა და იქიდან წავიდა. ხო და მიიხვდეთ ახლა ხალხო ბოლო-ბოლო რომ ამ რევოლუციონერ კაცს განსაკუთრებული სასათვურე პირობები მოფერება და დაყალიბება ჭირდება და ისა კოკაც გამოგვადგება აუცილებლად ახლა ხო რამეში მართალია დღეს უკვე 9 მაისი ანუ ფაშიზმზე გამარჯვების დღეა მაგრამ მე პირადად ჯერ კიდევ ვერ გამოვედი 6 მაისის ქართული პოლიციის დღის შთაბეჭდილებებიდან და ორი სიტყვით კიდევ მაინც მინდა მიმოვიხილო გასული პარასკე. საბჭოთა მილიცია თვლიდა რომ ხალხი იყო მისი საკუთრება. ხალხი იყო დამცირების გამოძალვის წამების მისი სახურის ობიექტი და დღევანდელი პოლიცია თვლის, რომ ის ეკუთვნის ხალხს, ის წარმოადგენს ხალხს, ის იცავს ხალხს, ის ემსახურება ხალხს და ამიტომ ხალხი პასუხობს ყველაფერს ამას სიყვარულით. თქვენ ამას გძდობთ, თქვენ სამსახურში, თქვენ ამას გძდობთ და თქვენი ოჯახის წევრები გძდობენ ამათ ყოველდღიურ ცხოვრებაში, რომ დღევანდელ პოლიციელებს საზოგადოება ეკიდება მოწიწებით, სიყვარულით, როგორც თავის და სამშობლოს დამცველებს. აი ესეთი კარგი, ძვირფასი, დიადი და სანიმუშო პოლიცია ყავს და ჩვენ კიდევ მათ ამას ვერ უფასებთ. ვერ უფასებთ, ხო? ამაქს ვერ უფასებთ. გვეშინია, ვერიდებით, პირში ვუცილით და ზურგს უკან კიდევ ხო, ისა, ზურგს უკანაც ვუცილით, ხო? თურმე თვალდახუჭული მიედა და შენს ბედს უსამართლობა ვეღარ დახებს, ხო? გაუმარჯოს ქართულ პოლიციას, გაუმარჯოს ქართულ პოლიციურ რესპუბლიკას და გაუმარჯოს ყველაფერ იმას, სადაც კი პოლიციის პატარა ნაწილი მაინც ურევია. ანუ ყველაფერს. ახლა კი ერთი პატარა სიუჟეტი მინდა გიჩვენოთ, რომელიც რამდენიმე თვის წინ არის გაკეთებული. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც მაესტროს თანამშრომლებს უცნობი პირები ქუჩაში ფიზიკურად გაუსწორდნენ. სამი დღის წინ გადაცემა აბების სცენარისტის საცხოვრებელ სახლთან გააჩერეს და ფიზიკური და სიტყვი არის შეურაცხყოფა მიაყენეს. მათ დავით ხომალიძეს თავი პოლიციის თანამშრომლებად გააცნეს. ერთ-ერთ მათგანს კი სამართალდამცველის ფორმა ეცვა. ქაში დამეწია შავი მერსედესი C-კლასის. და პანჯერა ჩაწეული ქონდათ ისე, რომ სახეები უჩანდათ ტიპებს, პიროვნებებს რა და საცხოვრობ და მეთქი აგერ ცხოვრობ უბანში რკინიგზის გასწრივ თქო რა და გადამიხდა ეს ძღოლი რომელიც იყო სამხალოკო ფორმაში და აგერ უბანში რო ცხოვრობო და კრიშაშია რო ხედავდა და დამიჭირა საყელოში ესე და მეორე ხელით გამარტყა სახეში გამარტყა ორჯერ ამასობაში თან მაგინებდა და ამასობაში გადმოხდა მეორე პიროვნებაც რა წამართვა პირადობის მოწმობა და ეხლა გასწავლეთ პოლიციის პატივისცემასო აი ეს კოხტა ახალგაზრდა ჩემი ახლო მეგობარია და უფრო მეტიც იმ სახალისო და სახითხითო ტექსტების ერთ-ერთი ავტორია რომელსაც მე ყოველ საღამოს გიკარკლავთ ხო ანუ მიხვდით ხომ რომ აბების სცენარისტის თქმა მინდოდა მაგრამ ცოტა შეფარვით ხო პირდაპირ რომ მეთქვა მაინც რა ვიცი ხო კიდევ ერთხელ არ ასწავლონ პოლიციის პატივისცემა ზოგიერთმა ქართველმა აბიჟნიკმა პოლიციელებმა ხო და ეს ჩემი დათუნა ე კარგად ხო დამინაგეს ხო ეს არაკმარეს და ამამის შესახებ შეტანილი სარჩელიც დღემდე სათუთად და თვალსაჩინოდ ჰკიდიათ თავიანთ რეზინის დიდ შავ ხელკეტებზე მოდით ამ თემას ასე ორიგინალურად დავასრულებ და გადავინაცვლებ შემდეგ ამბავზე რომელიც ისევ ჩვენი პოლიციის მაღალ დელიკატურობას და ჩვენში მათ მიმართ ნდობის მოპოვების კიდევ ერთ ფაქტს ააშკარებს მოდით ერთად ვნახოთ კადრები, სადაც წესრიგის ყველაზე დიდი დამცველი, თბილისის საპატრულო პოლიციის უფროსი გიორგი გეგეჭკორი, როგორ იცავს წესრიგს საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში.
ახალგაზრდა ჯანღონით ახსავსე კაცი, რომელიც ამ კადრებში შუხურობდა და დაცვის პოლიციას ხელებს უთხაპუნებდა, სწორედ ის პიროვნება, ვის ხელშიცაა თბილისური წესრიგი. ვისი იმედიც აქვს ხალხს და ვინც ჩვენი უფლებების ხელშეუხებლობის და სამართლიანობის გულშაგად მოგვივლინა ხელისუფლება. მე მეტი კომენტარის გაკეთებისგან თავს შევიკავე. Mainz, რა ვიცი, გადაცემის მერე გასასვლელი ვარ, ოჯახი მყავს, ახლობლები მყავს და ხარ მინდა რაიმეზე გული დავწყვიტო. Თქვენ კიდევ ზურფასო ქართველებო აქეთ და ერიდეთ ქართულ პოლიციას, თორემ მე რომ აღარ ვიქნები, ასე გამიხსენებ. სულელი ეძახე შენ ამ ვასიკოს და ხედავ თურმე რა ბრძენი კაცი ყოფილაო. ზურფასო ტელემომზირლებო, თქვენი ნებართვითა და იდუმალი თხოვნით თავისუფლებას მიუცემ და დღევანდელი სიცილების ხუთეულს მთლიანად ჩვენს დამცველ პოლიციელებს მიუძღვი. Mașase, იცინიან, გვიცინიან, დაგვიცინიან, გვეღაღადებიან, გვეღადავებიან, გვეკიაფებიან, გვეკაიფებიან და რაც ყველაზე მთავარია, გვანუგეშებენ ჩვენი სასიკადულო პოლიციელები. მეხუთე ადგილი. Ვფიქრობ, რომ საზოგადოების საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს ყველა შეფიქრდაში თავს ნოპსუსაც, თორემ გზაცულად თავს გენერალურ სამყაროსთან არიშინია დანაშაულის და რეალურად არის თავარი რამ მიქცეული, ეს არის გასა იმის, რომ ამ ქვეყანაში ყველაფერი არის უსაფრთხო. შესაბამისად, პოლიციელებს და სულიერ საქართველოს მოსამსახურეებს. მეოთხე ადგილი. ჩვენი პოლიცია სარგებლობს ჩვენს მოქალაქეებში, ჩვენს საზოგადოებაში ძალიან დიდი მდგომარეობით პოლიციას უყურებენ ჩვენი მოქალაქეები, როგორც ჩვენი სახელმწიფოს განუყოფელ ნაწილს, როგორც ნაწილს, რომელიც იცავს მის უსაფრთხოებას და ზრუნავს მას, ეს არის მთავარი, ეს არის მთავარი მონაპოვარი, ერთ-ერთი მთავარი რეფორმა, რომელიც გატარდა საქართველოში. მესამე ადგილი. ის რომ დღეს საზოგადოება ენდობა და აფასებს საკუთარ პოლიციას. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა. პირველ რიგში ბუნებრივია, ეს არის სამინისტროს და მის ხელმძღვანელობის მიღწევა, მაგრამ ეს არის ამავე დროს ჩვენი საზოგადოების ძალიან დიდი მიღწევა და დამსახურებაც. მეორე ადგილი. თქვენი ყოფნით, თქვენი მუშაობით, თქვენი არსებობით უკვე რამდენიმე წელიწადია ასხივებთ საქართველოსთვის, გამოსცემთ სითბოს საქართველოსთვის და კაშკაშა სინათლეს გადაცემთ რეგიონის ბევრ ქვეყანას და გაზვიადების გარეშე თელ მსოფლიოს. პირველი ადგილი. როდესაც თბილისიც იბომბებოდა მათ შორის, ბევრი თქვენგანი დადიოდა სახლებში გაღიმებული სახით და ხალხთან მიქონდა ჯარიმები, რომელთაც ისინი სიამოვნებით იხდიდნენ, იმიტომ რომ ეს იყო ჩვენი გზავნილი. ეს გახლავთ გადასამა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. ნუ, მიიღებთ სხვა აბებს.